რემონტზე ალბათ ერთხელ ყველას მაინც გვიფიქრია. ამ პროცესში დეტალებს დიდი მნიშვნელობა აქვს, განსაკუთრებით კი განათებას. დღეს კი გვსურს გავიგოთ რას ფიქრობენ ადამიანები რემონტსა და მის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს შემადგენელ ნაწილზე, განათებაზე. რემონტისას რა უფრო გაწუხებთ, ბიუჯეტი თუ დრო? ბიუჯეტი ალბათ. დრო. ბიუჯეტიც და დროც. ბოლოს უფრო მოვიტოვებთ ხოლმე განათებას კი. ხშირ შემთხვევაში ვიტოვებ ბოლოსთვის. თავიდანვე ვითვალისწინებ ყველა ნიუანსს. თბილი ფერები უხდება ალბათ სახლს, ოჯახს. არა, თბილი განათება. ნეიტრალური. გააჩნია ინტერიერი როგორი გამოვა დასრულებული? გააჩნია, ალბათ თანამედროვე მაინც. გააჩნია ინტერიერს ორივე, თანამედროვეც და კლასიკურიც. და იცით თუ არა თბილისში სად შეიძლება ხარისხიანი განათება შეიძინოთ? კი, რა თქმა უნდა, ბრენდერში. ბრენდერში შევიძინეთ და ალბათ მომავალშიც აქ შევიძინებთ. ძალიან მნიშვნელოვანია. ფაქტიურად გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. აუცილებელია, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად ცოდნა სულ არ გვქონდა და რო არ დაგხმარებოდნენ, გაგვიჭირდებოდა არჩევა რა. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რემონტის დროს ყველა დეტალის გათვლა საკმაოდ რთულია და გჭირდება პროფესიონალების დახმარება და თქვენთან ხშირად ვიღებ ხოლმე პროფესიონალურ დახმარებას და მადლობა. მადლობა დიდი.